თუ გაქვს 1 ქილა თინუსი და ჩვეულებრივი კონტეინერი, შეინახე ვიდეო რომ არ დაკარგო რეცეპტი, გამომიწერე და დავიწყოთ. პირველ რიგში მოვხარშოთ 4 ცალი კვერცხი. რა თქმა უნდა, მოხარშული კარგად გავასუფთავოთ. თუ გაქვს ერთი ცალი კიტრი, ეგეც გამოგვადგება. გავთალოთ კიტრი. კიტრის და კვერცხიც დავჭრათ და გადავიტანოთ კონტეინერში. სულ ცოტაც და მალე 165 000 ვიქნებით, ამიტომ გთხოვთ რომ გამომიწეროთ. თუ გაქვს სიმინდი, ეგეც გამოგვადგება დაახლოებით 5 სუფრის კოვზი. ამ სალათისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ინგრედიენტია თინუსი. გადავწუროთ სელფიშის თინუსი და გადავიტანოთ კონტეინერში. მე პირადად ყველა საჭირო ინგრედიენტი გამოვიძახე ორი ნაბიჯის აპლიკაციით. სხვათა შორის ბლომად ფულს ზოგავ და დაგროვილ ქულებს ვცვლი ხოლმე დამატებით ფასდაკლებაში. კონტეინერში გადავიტანოთ 3 სუფრის კოვზი არაჟანი, ცოტა ზეითუნის ზეთი, ვრილად დაჭრილი ქინძი და მწვანე ხახვი, გახეხილი ყველი, კარგად ვანჭყრიოთ კონტეინერი და მზად არის შეგვიძლია გავსინჯოთ. უგემრიელესია, მსგავსი საინტერესო რეცეპტებისთვის გამომიწერე. დროებით.